Ես მიმართ გაშქარებულ ბრალდებას. მეუფე პეტრეს ეს ყველა კადრი აქვს, ეს ფარული ჩანაწერები, რაც ეკლესიაზე. ეს ის ფარული ჩანაწერებია, რომლის გავრცელებაც ხეს პატრიოტ ალიანსმა დაანონსა. აი, მოდი ახლა ვიღოთ, აი, წარმოიდგინეთ ახლა, აი, 30 წლის უკან მოხდა ეს ამბავი, რასაც ახლა მეუფე ზოსიმეს აბრალებენ. რატომ ანდა მაინც დღეს გაშიქარდა ეს? რატომ ანდა მაინც ამ კვირაში უშვებენ ამ ფილმს? მოდი აბა, აი, დავაკვირდეთ ახლა ამას. დავაკვირდეთ ამას, რატომ ანდა მაინც ახლა თუ 30 წლის წინ შენ ესე მოგეხსნე? ხო შეგელო ეს მაგალითად 5 წლის წინ გეთქვა ტელევიზიით, 5 წლის წინ გესაუბრა ამაზე, 6 წლის წინ 12 წლის წინ გეთქვა ეს ამბები. რატომ ანდა მაინც დღესაუბრობ ახლა ამაზე? რატო არის აი ახლა ეს თემები აქტუალური? რატო ახლა დაიწყეს ამ ყველაფერზე საუბარი? ეს ყველაფერი არის დაგეგმილი, მომზადებული, ეს ყველაფერი. ესე ხო არ არის აქ, აქ დიდი მანქანა მუშაობს, აქ დიდი ძალები მუშაობენ, რომელსაც წყვებით დამუშავე ხვალ, ახლა დღეს იმაში უყურებთ ინტერნეტში. კადრები დაიდო, მხდები როგორ ქეიფებენ და როგორ მღერიან სიმღერებს. ამდენი ხან ეს კადრები გადაღებულია 8 წლის წინ ეს სიმღერები და დღეს უკვე ინტერნეტში ატვირთეს ახლა ეს სიმღერა როგორ მღერის. კადრები, რომელიც შესაძლებელია გავრცელდეს, რომელსაც საუბრობდით, რომ ახალაიას და სოსოთოპურიძეს ხონდა. ახლა მაგრამ მათ ისინი მე ამ კადრებს არ მომცდნენ არანაირად და ეს მათ აქვს და მაგათ აქვს ესე როგორი ეს გადაღებული ამ კადრები. არ ვიცი, იქნება უამრავი რამე, იმიტომ რომ მე სულ ვამბობ ამას და დღესაც ვამბობ იმას რომ ეკლესიაში არიან სასრო პირები, რომლებიც არიან სასყიდი დადგინებულები. ანუ ადამიანი, აი, წემსი ზოგი არის, აი, ესეთი ადამიანი სასრო პირები, ჩვენ გვინახავს მაგალითად, თქვენ შეესწრები ხართ, რომ მღდელი მაგალითად შევაჭრებია, მეჯვარეს, არაღაც, ანუ ამრავი თემები, ესე და როგორ შეიძლება ადამიანი, აი, სადაც ადამიანი იქ ბოლომდე სიწმინდე იყოს. ჩვენ ამრავი მაგალითი გვაქვს, აგერ, აი, გრიგო ღვთისმეტყვი, რომელიც არის საოცარი წმინდანი, წარმოიდგინე, მან გაზარდა ადამიანი, რომელიც მას დაუპირისპირდა, უბრალოდ ეგეთი, იმიტომ რომ ორსულ იყო ბოროტებით. აი ესეთივე ორსულ იყო ბოროტებით ეს ადამიანი, თუნდაც აი ამდენი წელი ასამზადებდა. აი მე რას ვფიქრობ? რა იყო მათი განზრა ხო? იმიტომ რომ როდესაც ის თან მან რის შემდეგ განაცხადა ეს ყველაფერი სინოდის წევრებისგან ვიცი სამავირი, როდესაც ის განაყენეს ეპისკოპოსები და პატრიარქი, როგორია ეს აი პატრიარქი ბოლო როგორც ღმერთი ადამიანს ბოლო წამამდე ელოდება და ბოლო წამამდე ელოდება მის სინანულს, პატრიარქიც ბოლო წამამდე ელოდებოდა რომ ეს ადამიანი შეეცვლა და მოკიდო. პატრიარქი ესე არ უყურებს როგორც ჩვენ. პატრიარქისთვის მეუფე პეტრე არის შვილი. და მისი შვილია და მას უნდა რომ ის გამოსწორდეს, იმიტომ რომ მისი სულიც პატრიარქს აბარია, იმიტომ რომ პატრიარქი არის საქართველოს ეკლესიის მეთაური და ყველა სულზე პატრიარქს ღმერთი აგებინე პასუხს, რატო წარწმუნდა, რატო ცხონდა. აი მე ვარ მღვდელი, ხო, მე მყავს სულიერი შვილები, ხო? მე ჩემ სულიერ შვილს ბოლომდე უნდა მიყვე. როდესაც მასთან ამოუწურავ ყველაფერს და ის მაინც არ წამოაქრისტიანდება, უკვე ჩემი ბრალი აღარ იქნება. მე ყველაფერი გავაკეთე მისი ცხონებისთვის. პატრიარქიც ესევე სულგძელად ელოდებოდა ამდენი წელი ჩვენ უყურებთ მის განცხადებებს, ხო, პირველივე დღეს აქ მაშინ ამბობდა რომ ეკლესიაში ესეთი ამბები ხდება. ჯერ საეკლესიო წესი და კანონის მიხედვით, როდესაც საუბრობენ კიდევაც, არანაირ უფლება არ აქვს, როდესაც დაადანაშაულოს სასრო პირი და სხვის ეპარქიაში იქადა გამოსვლა არ აქვს. მე მას სინოდმა აუგძალა, პირველივე სინოდზე აეგძალა მას, რომ სიღრმე გამოსულიყო და არღვია მან ეს და მაშინ შეიძლება მისი გაჩერება და განკვეთა, მაგრამ პატრიარქმა ეს არ გააკეთა.